გამარჯობა. ნამდვილი ქართული ტრადიციული დანა მინდა გაგიზიაროთ. ირაკლი ბაქრაძის ნამუშევარი არის ეს კონკრეტული დანა, ვინც ჩვენს ხალხს აძევნებს თვალს. ირაკლი ბაქრაძის ნამუშევრები მანამდეც გქონია გასალესად, თუმცა ქართული დანის ეს ვარიანტი პირველად არის ჩვენთან სახელოსნოში. სამწუხაროდ ბევრმა შეიძლება არ იცოდეს ამ ტრადიციული დანის ეს ვარიანტი, მაგას თავისი მიზეზები აქვს. რაზეც აუცილებლად ვისაუბრებთ, ირაკლი ბაქრაძე გვესტუმრება ჩვენთან გადაცემაში, YouTube არხი, ვისაც გაქვთ გამოწერილი, გამოიწერეთ აუცილებლად და აი ამ დეტალებზე, ტრადიციულ დანაზე, საიდან მოდის, როგორ იყო, საიდან გავრცელდა, რა რატომ არის და სად ვართ და სად გვინდა რომ მივიდეთ მაგ ყველაფერზე, ირაკლისთან ერთად ვისაუბრებთ ახლო მომავალში აუცილებლად. დანარჩენი ახლა დანაზე ვისაუბროთ თვითონ, ახლა ბევრი შეიძლება კავკასიურ დანას ეძახდეს, სვანურ დანას ეძახდეს. სინამდვილეში დასავლეთ საქართველოში იყო ეს გავრცელებული, მაგას ბევრი მიზეზი აქვს მერე, საიდან სად როგორ წავიდა და რატო არის დღეს ეს, რომ ბევრი შეიძლება ვერ სრულობდეს ამას, მაგაზე როგორც თქვი ვისაუბრებთ გადაცემაში. მოკლედ, აი ესეთი ვარიანტი არის დანის. ჯერ ტყავზე ვისაუბროთ, დამუშავების ხარისხზე ვისაუბროთ ჯერ. უმაღლესი დონის ტყავით, უმაღლესი ხარისხით, აი ესეთი საადა და იდეალური ნამუშევარი არის. აბსოლუტურად ხელნაკეთი და აბსოლუტურად 100%-ით ქართული ტრადიციული. ერთადერთი დეტალი არის პატარა დამატებული და მაგაზეც ვისაუბრებთ. სხვა სტანდარტული ქარქაშებისაგან განსხვავებით ეს გამოირჩევა იმით, რომ აი ესე ზის ხის დეტალი შიგნით, რომელსაც რომ მივაწვევით, აი ესე ამოდის და აი ესე სუფთად, შიგნით ლამაზად არის ჩაბრძანებული ჩვენი ტრადიციული დანა. სანამ დანაზე გადავალთ. აი ეს ხეც, აი ესეთი ლამაზი სუფთა ნამუშევარი, აბსოლუტურად ხელნაკეთი, ხელით აი ესე იდეალურად მორგებული დანაზე, რომ ესე სუფთად და ლამაზად იყოს ჩასმული. ეს ვარიანტი საშუალებას გვაძლევს, რომ აი ეს დანის ვარიანტი შიგნით ჭუჭყი არ დაგროვდეს, გაიწმინოს საჭიროების შემთხვევაში ამოვიღოთ, აი ეგ უკან დატყვევებული არის საჰაეროს ვარიანტი, რაც ასევე დაიცავს კოროზიისაგან, რომ ჰაერი იმოძრავებს და ასე შემდეგ. ბევრი დეტალი არის, ძალიან კარგი ვარიანტი არის და ჩვენმა წინაპრებმა მოკლედ დროთა განმავლობაში მივიდნენ ამ ვარიანტზე, რომ აი ეს იყო ჩვენი ყოველდღიური სამუშაო დანა. თვითონ დანას რაც შეეხება, აბსოლუტურად ხელნაკეთი ესეც ნაჭედი არის, უამრავი შრომა არის ჩადებული, ეგ ცალკე თემა არის. ახლა რო ვთქვათ, რამდენი შრომა არის ამ ყველაფერში ჩადებული, რომ ვთქვათ ესეთი იყოს. ირაკლი მაქსიმალურად ცდილობს, რომ გულით გააკეთოს და ის რაც იყო, მაქსიმალურად გადმოგცეს და გაავრცელოს და შეგვინარჩუნოს. 105 არის ეს კონკრეტული, 106 დანომრილი არის, ფოლადი გვაქვს D2, ეს ყველაფერი არის ფულტანგი არის, აქამდე მოდის ეს გამოყოფილი აქვს, აქ გამოსაბმელი არის პატარა ტყავი, ესეც დამცავი არის, თქვათ, რომ არ გადატყდეს, აი სუსტი ადგილი არის ხოლმე დანებში, სადაც ეს ჩაჭრა არის და ესეც მაგისაგან იცავს ძალიან კარგად. სიმართლე გითხრათ, ჩემი აზრით, ალბათ ყველა დანის მოყვარულს უნდა ქონდეს ქართული ტრადიციული დანა კოლექციაში. სასაჩუქრეთაც იდეალური არის, ნამდვილად რო გინდა რომ რაღაცა ქართული, ავთენტური, აი ესეთი რაღაცა ჩვენი კულტურის ნაწილი ვიღაცას რაღაცა სამახსოვროდ გადასცე, აი ეს ვარიანტი არის იდეალური. სამწუხაროდ, ბევრი შეიძლება არ ხვდებოდეს დღეს საქართველოში, თუმცა ეგეც მგონია რომ დროებითი არის. ირაკლი ბაქრაძეს შეგიძლიათ დაუკავშირდეთ ამ დანების შესახებ. სამწუხაროდ კიდევ გავიმეორებ, რომ დიდი რაოდენობით ჯერჯერობით არ ხდება გაკეთება, თვეში შეიძლება რამდენიმე წელს აკეთებდეს. მაგასაც თავისი რიგი მიზეზები აქვს. ხო, დეტალზე რაცაც ვსაუბრობდი, აი თანამედროვე დანებზე ვისაც შეგხვედრიათ ბევრს, აი ეს დეტალი გვაქვს ერთადერთი დამატებული. ირაკლი ბევრს ნერულობს ამ დეტალზე, რა გაუკეთო, როგორ გაუკეთო, თუმცა მე ვფიქრობ, რომ განვითარების ყველა ეტაპზე დანა შეიძლება განიცდიდა რაღაცა მცირე დეტალს რაღაცეებისას და ჩვენს ეპოქაში რაღაცა დეტალი რო შევამატოთ და ამ ტრადიციულ დანას ესეთი პატარა დეტალი დავუმატოთ, მაგაში მე მგონი არ დავაშავებთ ჩვენი წინაპრების წინაშე. ეს არის ლესვისათვის გათვალისწინებული, რომ გაილესება დანა, აი ეგ ნალესთან, ხო, აქ ცუდად არ გამოვიდეს, რაღაცა ლესვის რესურსი ქონდეს, ბევრი რამისთვის ეს კარგი არის ლესვის მომენტში.
ესეთი ხელის სატენი გვაქვს გაკეთებული, პატარა ნიშნები აქვს დატოვებული ირაკლის, რომ ნაჭედი არის დანა, ეს ჭედვის ნიშნები არის სპეციალურად, უბრალოდ რაღაც ფოლადის ნაჭერი არ არის აღებული და არ არის გამოწურთებული, თუმცა მაგას არ ვაკნინებ არანაირად, უბრალოდ ჭედვას თავისი ღირებულება აქვს, რა თქმა უნდა, რომ აი ძველი ტრადიციული სული და გული ისევ ჩადებული არის ამაში. კეთილი, მოდი, გადავლესავთ თანას და გალესილთაც დაგიბრუნდებით ბოლოს. ერთი გავკადნიერდები და ამ ტრადიციულ დანასთან, იცით რომ კომერციულად არ ვიყენებ ამ გვერდს, არასდროს შემიწუხები ხართ რაღაცა მსგავსი თემებით. მეგალაინში გავხსენით ახალი მაღაზია და ესე პირველად დავაანონსებ მეც 2 დღის წინ გაიხსნა ეს მაღაზია და ირაკლი ბაქრაძის ეს ნამუშევარიც, სიამაყით წარმოდგენილი იყო იქ საპატიო ადგილას. ამ შემთხვევაში ეს დანა გაყიდული არის უკვე, თუმცა მომავალშიც იმედი მაქვს, რომ გვექნება საშუალება ირაკლი ბაქრაძის და სხვა ოსტატების ნამუშევრებიც ჩვენ სამ რაღაც სივრცეში ახალ მაღაზიაში ისე გავაკეთეთ, რომ რაღაც პატარა საგამოფენო სივრცესავითაც გქონდეს, ვითანამშრომლოთ ოსტატებთან, რაღაცა შეიძლება ახალი მოდელის წარდგენა უნდადეს, ვიღაცა შეიძლება ახალი რაღაცა შეხვედრა უნდადეს ან მოსწავლეებთან, ან დანების მოყოლებთან ასე შემდეგ და გვინდა რომ რაღაც ის სივრცეც მსგავსად მოწყობილი იყოს, კომფორტული იყოს მედანეებისათვის და ამ სივრცით გადაცებული და მოყვარული ადამიანებისათვის. მეგალაინში, სავაჭრო ცენტრ მეგალაინში მე-11 მაღაზია არის, მოკლედ და გელოდებით იქაც ყველას. კეთილი, გადავლესოთ და აღარ შეგაწუხებთ მეც თავს. დამთავრდა ქართული დანის ლესვა, გაგიზიარებთ მაგასაც. ესეთი ძალიან ლამაზი ნალესი გამოვიდა და კიდევ აი შემატა, გაალამაზა, დანა დაასრულა ამ ნალესმა. ძალიან კარგად გაილესა, სასიამოვნოდ გაილესა, გადავლესე, ახლობით 37-36 გრადუსის ფარგლებში არის. ძალიან კარგი არის. კიდევ ერთხელ, ვისაც გინდათ ქართული საკოლექციოს და სასაჩუქრეს არ არის საუბარი, სულად აკმაყოფილებს თანამედროვე დანის მოთხოვნებსაც. 0.3 მმ გვაქვს პირის დაყვანისისკე, ძალიან კარგი არის, სამუშაო, ჭრა და პატარა უხეშ დატვირთვაზეც გასათლელი იქნება, იქ რაღაცა იქნება, ყველაფერს კარგად გაართმევს თავს. მოკლედ კიდევ ერთხელ მადლობა ირაკლისათვის. ირაკლის რასაც აკეთებს და ასე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ სავაჭრო ცენტრ მეგალაინში გავხსენეთ ახალი მაღაზია, აგლაძის 15 ნომერში, მე-11 ნომერი მაღაზია არის და რაღაცა პერიოდის შემდეგ მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ წარმოდგენილი გვექნება ხოლმე ქართული დანებით ჩვენ შოურუმში. მადლობა ყურადღებისთვის.